საღამო მშვიდობისა. მოგესალმებით. აბა რა დღეა დღეს, კიდე რა დღის საღამოა დღეს. გამოიცანი. დიახ, პარასკევი ამბავია. ჩვენც ორნი ვართ და ორი ლოტოა დღეს. ჩვენ რომელი ტირაჟი გვაქვს? 2518 ტირაჟია დღეს ვინი. მოდი ჯეკპოტის თანხაც შევახსენოთ რამდენზე ასული. 12000 ლარზე მეტი გვაქვს ჯეკპოტი. მეორე კატეგორია ნელა ფეხს იკრებს, იმიტომ რომ ერთი თვის განმავლობაში ორჯერ გათამაშდა. ორჯერ და რა კარგია რომ ერთი შენთან მეორე შენთან ეს გაიგე. თანაბრად. კი, ორი ლოტოს ამბავია ჩვენი ონლაინ ეთერის შემდეგ რუსთავი ორზე 1 საათში გელოდებათ 9 მილიონზე მეტი ჯეკპოტი და იქ მეორე კატეგორია ხელა არის ლამის მე დავიწყო თამაში უფლება რომ გქონდეს ნამდვილად სუყეა. მოკლედ მეგობრებო ჩვენ ვიწყებთ ანანა შენ თუ მე? მოდი მოდი. აბა ვნახოთ 2518 ტირაჟი რას მოგვიტანს. ანანო მე არ ვიცი შენ ლოტოტრონთან როგორ ხარ, მაგრამ არც ქებამ, არც არაფერმა არ გაჭრა ეს დღეები. ახლა ვნახოთ დღეს რა იქნება. ვნახოთ. 3 2 და 1. აბა წარმატებები ყველას, ვინც ზუსტად ვინც დარწმუნებული ვარ. თორე მე ხო იგრძნოს რომ შენა. ზუსტად ვიცი რომ დღესაც ძალიან ორი ვეგას გავახარებ და გავაბედე. ოქროს ბურთი, მაგრამ იცი რას დავაკვირდე, ვეუბნები რომ მარტო ლოტოტრონი კი არა. ოქროს ბურთმაც უნდა ცოტა იომოს ხო ღე და 35 ბურთში ერთი ოქროს ბურთია და აქტიურობს დამიჯერე. აბა ნუ დარწმუნებული ვარ რომ ხუთი ბურთი უეჭველი გვექნება. ამ ტირაჟში და აბა მიდი ოქროს ბურთო, იმედები არ გამიცრუო. მაღაზიαζებით არაფერი არ არის ჩვენთან, ასე რომ უმაღლესი რიცხვი გვაქვს 35. 35-ია პირველი ბურთი. ეხლა ხუთიანი ამოვარდეს და იქნება მაგარი. ვხედავ რომ ხუთიანი არ არის. ვერა. მაგრამ სხვადასხვა დიდი ხანი არ გვხდებია ეს ბურთი და 19 მოგორდა ჩვენთან. 35 და 19. ლეგენდარული მსახიობის პოლ ვოკერის დაბადების დღეა, რომელიც ჩემი საყვარელი მსახიობი. რომელიც სულ რაღაც 40 წლის იყო, მაგრამ აქვე მესამე ბურთის ვთქვათ. ვიცოდი, მესამე ბურთი არის 2. 2 და ხო, ესე იგი სულ რაღაც 15-მდე კინოროლი ქონდა, მაგრამ აქედან 7 ფორსაში ისეთი როლები შეასრულა, რომ შეგვაყვარა ყველას თავი. ნამდვილად. 16 16 და მხოლოდ 7 ფორსაში მოასწრო სამწუხაროდ, მაგრამ მაგარი მსახიობი იყო ნამდვილად. და ბოლო ბურთი, აი ხედავ, არც ველაპარაკეთ. ყურადღება არ მივაქციეთ და გაგვებუდა. არა, ხვალდაზე ვნახოთ როგორ მოიქცევა. 15 არის ბოლო ბურთი 2518 ტირაჟი და საბოლოო კომბინაციას ვიმეორებთ ახლა ყველა ერთად 3 4 მრამ რამ დავიწყოთ. პირველი რიცხვი არის 35, 19 მეორე, 2, 16 და 15. ესე გამოიყურება დღევანდელი 2518 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს გააქვთ ეს რიცხვები შემოხაზული ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, ვირიმოთ ხო, შევახსენოთ ხო? გამომაცხადენ. იხურწყობენ ყურე, ჭორავს მასაიტებზე. ვინი ჩემი სათმელი თქვა. მეგობრებო, შეგიძლიათ კიდევ დრო გაქვთ რომ 642-ის ტირაჟი ონლაინ შეიძინოთ. არ გეტყვით იქ რამდენი ამბავია. მოკლედ ჩვენი შედეგები ვნახოთ. მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 665-ს. გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამეში ორმა თქვენთაგანმა, როგორც ჩვენ ვართ ორი, აი ორმა თქვენთაგანმა იმარჯვა და ორ ნაწილად გავყავით მესამე კატეგორიის ფონდი დღეს მოგების. ასეთი ამბავი იყო 2518 ცდელობა იყო. 172000 ლარზე მეტი ჯეკპოტი გელოდებათ ჩვენთან. შაბათ კვირას იცით რომ მუზა და გრაცია მოვა თქვენთან. აქეთ და მე იქით კვირას დაგეგმებით. ყველას მოგებას გისურვებთ, რა თქმა უნდა. შევხვდებით ერთმანეთს ხვალ დროებით.